იცით რა მსგავსება Mariah Carey-სა და Mercedes შორის? კი, ორივე ციუამიდებში აქტიურდება. ნუ ერთ საშობაოდ მხოლოდ შენ უნდიხარ და მეორეს მაქსი. მე არც საფარბეგი ვარ და არც ჩემი პირშაობა შეგიტყვიათ, მაგრამ Mercedes-ისა და Max შორის მოციქული რომ ჯორჯია ეს ყველა მშვენივრად იცით. Mercedes-ი, რომელიც თითქმის 10 წლის განმავლობაში ხელშეუხებელი, დომინანტი და უძლეველი ჩანდა, დღეს ჩვეულებრივ სიცხიან კაცს გავს. აი 37 გრადუსზე უნარო და მილეული რო ხდება ეგეც. სამწუხაროდ საკმარისად ბევრი ბიოლოგიის გაკვეთილი მაქვს გაცდენილი და ამ ფენომენზე ვერაფერს გეტყვით. სამაგიეროდ შევეცდები აგიხსნათ თუ რა ჯანდაბა დაემართა Mercedes ახალ რეგლამენტში და როგორ გადაცვინდა გუნდი. V11, რომელიც ტრასას ისე ეკვროდა როგორც ციგნის ბავშვი ლამაზ გოგოებს მეტროში და V12, რომელიც 21 სეზონის მეორე ნახევარში ჩვეულებრივი რაკეტა იყო. შემდეგ კი ground effect-ის ერა დაიწყო. ერა, რომლის დაწყებამდეც Mercedes გვიან ოსტებდა, რომ სუპერ აგრესიულ დიზაინს შემოგვიგდებდნენ. სხვადასხვა Ferrari-ს იგვეს გვირდება 26-თვის. პირველი პრობლემა, რასაც Mercedes სხვადასხვა სხვა გუნდებთან ერთად შეეჩიხა, დელფინირება იყო. სწორმონაკვეთზე ბოილდი ზემოთქვემოთ მოძრაობდა. ამის მთავარი გამოწვევი მიზეზი კი ბერნულის კანონია, რის მიხედვითაც რაც მეტია ჰაერის ნაკადი, მით დაბალია წნევა. ამის გამო 340-ის სწორმონაკვეთზე მიმავალი პილოტი მიწას ეკვრის, ხოლო ბოილდის ქვემოთ გავლილი ჰაერი მანქანას ზემოთ წევს. აი, დაახლოებით თვითმფრინავი როგორც ფრინდება ეგრე. ოღონდ ეს შემდეგ ისევ დაბლავრუნდება და ასე გრძელდება სწორი მონაკვეთის დასრულებამდე. ნუ ეს პრობლემა მეტნაკლებად ყველასაც უხებდა, მაგრამ სახალხო წუწუნი მხოლოდ ტოტომ დაიწყო. და ასე განაცხადა ჩვენი ძრავი ზიანდება ამ ხელა ვიბრაციებითო. აქვე უნდა მივხვდარიყავით, რომ ლუისზე უკვე გული ჰქონდა აცრუებული. აბა კაც რადიკულიტი აკიდეს ბაქოში და მე არც მოიკითხეს. სამწუხაროდ ეს პრობლემა იმდენად ძირეული იყო, რომ ყოველ ეტაპზე ჩატანილი ახალი ძირის ვერაფერს ხდებოდა და ვერც ძირში ჩაყოლილი დეტალები, რომლებიც მაღალ სიჩქარეზე დეფორმაციას ამცირებდა. ნუ ასე იყო თუ ისე უაზრო ფირფიტები გადააგდეს, შასი დაამოდიფიცირეს და საბოლოოდ 2024 სეზონში ეს პრობლემა პირისაგან მიწისა აღაგვეს. ხომ გახსოვთ ტოტოს უწუნის ამბავი რომ გითხარით ძრავი უფუჭდება ბოლიცო? საერთოდ არ ყოფილა ეგ დელფინირების ბრალი. ბრუტალური და აგრესიული დიზაინი რომ დაგვიანოსეს და მერე ეს რაღაცა გამოგვიგდეს, ხომ გახსოვთ? აბა შეხედეთ და იპოვეთ განსხვავება ნორმალურ მანქანასა და ამ Mercedes შორის. თუ ფერის გარდა განსხვავება ვერ დაინახეთ, გილოცავთ. თქვენ დალტონიკები არ ხართ. ხოლო ვინც ეს დიდი ღიობი Mercedes-ზე ვერ იპოვეთ, სწორები ხართ. თქვენ ეს არც უნდა გეპოვნათ. საიტბოდის თავარი დანიშნულებაა ბოლჭი ტემპერატურის დარეგულირება. აი, ჩვეულებრივ მანქანებში ცხაურა რომ რადიატორის წინ დგას და შემხედრი ჰაერი პირდაპირ რადიატორს ხვდება, ხომ იცით? სწორედ ეგ პრინციპი მუშაობს აქაც. ბოლის გვერდებზე რადიატორები აქვს განლაგებული, რომლებიც როგორც შიგაც ვისრავს, ისე ჰიბრიდულ სისტემას აგრილებს. Mercedes-მა კი გადაწყვიტა, რომ შემხედრი ჰაერი არა ძრავისკენ, არამედ ძირისა და ძარის ზემოთა ნაწილისკენ გადაინაწილებინა აეროდინამიკის გაუმჯობესების მიზნით. შედეგად მივიღეთ ტემპერატურის პრობლემა, რომლითაც ჰიბრიდული ელემენტი ისე იცლებოდა, როგორც შენი iPhone-ის ბატარეა ზაფხულში. ხოლო ტემპერატურა რამდენად დიდ როლს თამაშობს, რომ მაგიხსნათ გეტყვით, რომ 21-ის ბრაზილიაში და 22-ის ჯედაში Mercedes თითქმის ერთნაირი კონფიგურაციის ძრავიედო. საწვავში და კომპრესიაში იყო მხოლოდ სხვაობა. ერთში ლუისმა ყველას და ყველაფერს გაასწრო, ხოლო მეორეში Q1-ში ჩარჩა. ნუ ზეროპოდები კი იმოაშორეს, მაგრამ გადახურების პრობლემები დღემდე აქვთ. იმოლაზე, მონაკოში და ესპანეთში კიმი ანტონელი ორჯერ ბოლას გადახურების გამო გამოეთიშა, ხოლო მონაკოში უბრალოდ დააფინიშებინეს. ისე სხვათა შორის Red Bull-მა ზეროპოდების მიგნება დახვეწასავით და 24 სეზონის პირველ ეტაპებზე RB20 დახურული საიტბოდებით გამოიყვანა, რადგან ცხელი ჰაერის გადინება ძრავში შეემცირებინათ. სეზონის ცხელ ეტაპებზე კი ამით რბოლებიც მოიგეს. დელფინირება და გადახურება რაციონალური პრობლემაა და ლოგიკურადაც აიხსნება, მაგრამ რანაირადაა მანქანა ნელსაბურავებს და სიცივეში სხვებზე სწრაფი ცოტა უცნაურია. სტანდარტულად პირელი თავის 6 კომპლექტიდან არჩევს 3 სიხისტის საბურავს და ჩააქვს უქმეებზე. სოფტები ყველაზე სწრაფი, მაგრამ მალე ცვეთადი, თეთრი ნელი, მაგრამ ყველაზე სიცოცხლის უნარიანი, ყვითელი საშუალო კი საშუალოა. ვერცხლისფერი ისრები მთლიან პრაქტიკების განმავლობაში იტანჯებიან, ვერ ერგებიან ტრასას. პირველ-მეორე სეგმენტში ლოგიკურად სოფტებით დადიან და ჰოპ, უცებ Q3-ში ჯორჯ რასელი გამოდის მედიუმებით და პოლს იღებს. ზუსტად ასე მოხდა კანადაში. ამის გამოწვევი მთავარი მიზეზი კი ბოილდის უცნაური აგებულებაა. შასი, რომელიც საბურავების ღერს იმაზე მეტად აწვება, ვიდრე საჭიროა, გადახურებას და სიცოცხლის უნარიანობის დაკარგვას მალევე იწყებს. სტანდარტულად გუნდები სოფტებს იყენებენ იმისათვის, რომ აუთლებზე პილოტმა 100 გრადუსამდე გაახუროს და იდეალური მოჭიდება ჰქონდეს საკვალიფიკაციო გარბენზე. ცივი საბურავი რასაც კი იცით, მაგრამ გადახურებული კიდევ უარესია. Mercedes-ის V15 და 16 ისეთ ტრასებზე, სადაც საშუალოზე მეტად ცხელა, საბურავის ტემპერატურა სწრაფი წრის შუაში ოპტიმალურზე მაღლა ადის. ამის გამო მოჭიდება იკლებს და ფუჭდება დრო. ხოლო ვინაიდან საშუალო საბურავს მეტი დრო და მანევრირება სჭირდება გასახურებლად, ვიდრე რბილს, ამის გამო გამოდის Mercedes-ი ცხელ ეტაპებზე მედიუმებით. თორე საერთოდ არა მედიუმი სოფტებზე სწრაფი. 2024-ის კალენდარში სამჯერ დაფიქსირდა ისეთ შემთხვევა, სადაც ჰაერის ტემპერატურა ჩვეულ 24-25 გრადუსზე ნაკლები იყო.
იცით ვინ მოიგო ის სამი რბოლა? დიახ, ზუსტად Mercedes-მა. როგორც ჩანს, V15-ს ინჟინერებზე მეტად დედაბუნება ეხმარებოდა, რადგან როგორც ჩანს 15 გრადუსზე ბოლიდი არც გადახურების პრობლემას განიცდის და არც საბურავების ბლისტერინგს. Silverstone-ისადაც საჩამოიგსა და ლანდომ საბურავები ვერ აარჩია. Spa სადაც ან ერთი Mercedes-ი მოიგებდა, ან მეორე და Vegas-ი. ბოლა სადაც პილოტები ბუშლატებით დადიან. Ciuamici ბოლიდი არც ჰიბრიდული სისტემის ენერგიას კარგავს და არც ძრავი ცხენისწელებს გადახურების გამო. საბურავებიც უკეთ ინახება. სწორედ ამის გამო შეძლო ჯორჯ რასელმა Spa-ზე ჰარდებით 34 წლის გავლა და სწორედ ამიტომ დარბის კიმი ანტონელი პიტჩი ყოველ აცრეში. რომ შევაჯამო ამ რეგლამენტის Mercedes-ი იმ გოგოსავითა ყოველთვის რამე კაირო უნდა. უბრალოდ გერმანელების შემთხვევაში ვიცით რომ აგრილება ყველაფერს უშველის, ხოლო ზამთარში ალუჩა სად უნდა იშოვოთ, ნამდვილად ვერ გეტყვით. Mercedes-ი იდეალური მაგალითია იმისა, რომ რაღაცაში შეიძლება ძალიან დიდი ენერგია, ძალისხმევა და ნერვები ჩადო, მაგრამ ბოლოს მაინც ჰაერში დარჩე. ან ღამის 3 საათზე мотиваცია მოგეცეს და ჩემსავით YouTube-ზე არხი გააკეთო. განსხვავება ისაა, რომ მე თქვენს მიმართ ვალდებულება გამაჩნია, რომ ყოველ შაბათს წინაზე უკეთესი ვიდეო შემოგთავაზოთ, მაგრამ Mercedes-ი რას აკეთებს ვერ გეტყვით. ტრადიციულად მომავალი ვიდეოს იდეები კომენტარებში დაწერეთ. გაკოცეთ ჩუბზე, აბა ჰეთ, აბა ჰოთ.